Rustavs ახალი მერი ხავს. Irakli Tabaghua თვითმართველობის შენობაში დღეს დილის 9 საათზე მივიდა და უკვე გამართა პირველი სამუშაო შეხვედრა. Ვინ წარუდგინა ახალი მართველი მუნიციპალიტეტის სამსახურის ხელმძღვანელებს? Იგეგმება თუ არა მერიაში საკადრო ან სტრუქტურული ცვლილებები და სად მიდის უკვე ყოფილი მერი დავით ჯიქია? Ქრისტინა ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე იმყოფებოდნენ დღეს დილიდან რუსთავის მერიაში. Ნახეთ სიუჟეტი. Rustavis ახალი მერი Irakli Tabaghua Rustavis მერიაში დღეს დილით პარლამენტის მაჟორიტარ დეპუტატებთან გიორგი ბეგაძესთან და პაატამ ხეიძესთან ერთად მივიდა. Მერის შენობასთან ახალ მერს უკვე ყოფილი მერი დავით ჯიქია მოადგილეები და ქვემო ქართლის გუბერნატორი გრიგოლ ნემსაძე დახვდნენ. დავით ჯიქიამ ახალ მერს მუნიციპალიტეტის შენობა და კაბინეტი დაათვალიერებინა, რის შემდეგაც მერის სამსახურების ხელმძღვანელები გააცნონ. Პირველი რიგში მინდა მადლობა გადაუხადო გუნდს, იმიტომ რომ მე თამამად შეიძლება ვთქვა რომ ერთ-ერთი გამორჩეული მუნიციპალიტეტი იყო რუსთავის მუნიციპალიტეტი თავისი პროფესიონალებით, საქმის კეთებით. ასევე მინდა აღვნიშნო ბატონ ირაკლის გამოცდილება, საკმაოდ სერიოზული გამოცდილება აქვს, მათ შორის ქალაქში მუშაობის, არა მარტო ქალაქში, სხვადასხვა რეგიონებში და მათ შორის სამინისტროში. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ რომ იმ ეტაპს, რა ეტაპიც ახლა იწყება, საკმაოდ ღირსეულად გაართმევს თავს და კიდე უფრო ის პროცესები რაც დაწყებულია და რაც დაწყებულია აქ ზოგადად ხელისუფლებას გააგრძელებს და ლოგიკური პროცესები განვითარდება ქალაქში, მათ შორის გალამაზების, განვითარების და ასე შემდეგ. ასე რომ კიდევ ერთხელ ულოცავ მას ამ გამარჯვებას, ღირსეულ გამარჯვებას და წარმატებას უსმენ. Rustavis ყოფილმა მერმა დღეს ჟურნალისტებთან კომენტარიც გააკეთა. წინამორბედმა ახლანდელ მერს გამარჯვება მიულოცა და წარმატებები უსურვა. კითხვაზე თუ სად აპირებს საქმიანობის გაგრძელება ას უკვე ყოფილი მერი პასუხობს რომ ჯერჯერობით საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები მიმდინარეობს და მოგვიანებით გახდება ცნობილი საჯარო თუ კერძო სექტორში განაგრძობს საქმიანობას. დღესვე კიდევ ერთხელ მიულოცა გამარჯვება ახალ მერს ქვემო ქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ. ნემსაძის შეფასებით ირაკლი ტაბაღუა საკუთარი მუშაობით რუსთავს და რუსთაველებს ბევრ სასიკეთო ცვლილებებს მოუტანს. მე პირველ რიგში ირაკლის მეულოცა დღევანდელ დღეს მისი ანუ სამუშაო პროცესის პირველი დღეა და აღნიშნა კიდევაც რომ საინტერესო პროცესები ექნება მას. თვითმართველობა ეს არის ყველაზე ესეთი ცოცხალი ორგანიზმი და მუდმივი პროცესში ხისიერი გადაწყვეტილების მიღება მოუწევს. მე დარწმუნებული ვარ და ვიცი კიდევაც მის შესაძლებლობები, აქედან გამომდინარე მას წარმატებას უსურვებ თავის საქმიანობაში. რაც შეეხება ქალაქს, ქალაქი მე ვფიქრობ რომ შეძლებს დაგვარად გალამაზებულია და მე დარწმუნებული ვარ რომ კიდევ უფრო ყურადღება მიექცევა ქალაქს, მისი ხედვაც ესეთია ზოგადად, ამიტომ მას თავის საქმიანობაში წარმატებას უსურვებ. ჯერ ისე რო გითხრათ, ესე გადაწყვეტით არ გადამიწყვეტია, ხა უბრალოდ პირველ ესეც გავაკეთე, ცოტა ხანი დავისვენებ, იმიტომ რომ თვლი რომ რაღაც პერიოდი მაქვს იმის საშუალება რომ დავისვენო. დანარჩენს ალბათ ერთიან გადაწყვეტილებას მიიღებს გუნდი და დავით ჯიქია. დღეს უფლებამოსილების ფარგლებში ბატონი ირაკლი ტაბაღუა პირველი ოფიციალური დღეა, წარვადგინეთ პარლამენტის დეპუტატებთან ერთად, წარმატება უსურვეთ. ბატონ ირაკლი ძალიან გამოცდილი პროფესიონალი არის და მე მჯერა რომ მისი ინოვაციური იდეებით, ახალი შემართებით კიდევ უფრო განავითარებს რუსთავს. აქვე მინდა აღნიშნო მადლობა გადაუხადოთ ბატონ დავითს გაწეული მუშაობისთვის, ნაყოფიერი მუშაობა იყო, ბევრი საინტერესო პროექტი განხორციელდა რუსთავის ცხოვრებაში. დღეს ახალი მერისგან პირველი დავალებები უკვე მიიღეს მერის სამსახურების ხელმძღვანელებმა. თანამშრომლებთან შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა, თუმცა როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ ტაბაღუამ განაცხადა, საუბრის მთავარი თემა ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტს ეხებოდა, რადგან საკმაოდ მოკლედ რჩება იმისთვის, რომ ბიუჯეტის ფორმირება მოხდეს და წარმომადგენლობით ორგანოს გადაეგზავნოს. გაცნობითი ხასიათის იყო ეს დღევანდელი ჩვენი პირველი შეხვედრა. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ რაღაც ვალდებულებებია მუნიციპალიტეტის, რომ თავის გარკვეულ ვალდებში მოახდინოს ბიუჯეტის განხილვა და შემდგომ საკრებულოში წარდგენა. ეს პირველი ეტაპი, ამას წინ უსწრებს მრჩეველთა საბჭოსთან ბიუჯეტის განხილვა და ძირითადად სამსახურების დაევალათ, რომ წარმოადგინონ ის პარამეტრები, ის პრიორიტეტები, ის განსახორციელებელი საქმიანობები ბიუჯეტთან მიმართებაში, რომელიც საშუალებას მოგვცემს ამ ეტაპზე დავიწყოთ 2018 წლის ბიუჯეტზე ზრუნვა.
ჯერჯერობით უცნობია, შეინარჩუნებენ თუ არა მერის მოქმედი მოადგილეები პოსტს, ან იგეგმება თუ არა მათი ჩანაცვლება. რუსთავის მერის თქმით, მედია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებული იქნება, როგორც კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. კითხვაზე იგეგმება თუ არა მერიაში სტრუქტურული ან საკადრო ცვლილებები, ირაკლი ტაბაღუა პასუხობს, რომ სამსახურების მუშაობის შედეგად გამოიკვეთება პრიორიტეტული მიმართულებები და უკვე ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი თქმა, არსებობს თუ არა სტრუქტურული ცვლილების საჭიროება მერიაში. ამ კუთხით გადაწყვეტილება მიღებული არ არის, მინდა გითხრათ და პირველივე გადაწყვეტილების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პრესას ეცოდინება ეს საკითხი, ვაპირებ თანამშრომლობას ძალიან ახლოს და ამიტომ გამჭვირვალობის პრინციპიდან გამომდინარე დასამალი არაფერი აკუთხებ. გადაწყვეტილება კანონმდებლობიდან გამომდინარე იქნება ყველა შემთხვევაში მიღებული 2018 წლის რეგულაციით, კანონიდან გამომდინარე ვალდებულება აქვს განსაზღვრული მუნიციპალიტეტს და ამის შესაბამისობაში ერთობლივად გუნდური პრინციპით მიიღება გადაწყვეტილება, გავივლით თუ რა ვის რა ფუნქცია აქვს, როგორ შეიძლება აი ამ ფუნქციების გადანაწილება და იმიდან გამომდინარე მიიღოთ გადაწყვეტილებას. თუ მოგწონთ კაბინეტი და როგორ ფიქრობთ, რა ნიფები დაიკავს მნიშვნელოვანად თქვენ კაბინეტში? ალბათ, ბიუჯეტის პროექტები და სამუშაო დებულებები. თუ როგორი იქნება ახალი მერის სამუშაო კაბინეტი, ამაზე ჯერ ირაკლი ტაბაღუას არ უფიქრია. ამბობს, რომ წლის ბოლოა და ახლა პირველ ადგილს მის სამუშაო მაგიდაზე სწორედ ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტი, ბიუჯეტის პროექტი დაიკავებს. ირაკლი ტაბაღუა ფიქრობს, რომ ძველი სამსახურებიდან ბევრი საყვარელი ნივთი გამოყვა, რომლებსაც უკვე ახალ კაბინეტში განათავსებს. სამუშაო გარემო თავისით შეიძლება აქ რა, რა როგორ მოერგება სხვადასხვა სამსახურში გადასვლის დროს იყო ისეთი ელემენტები სამუშაო, თქვათ, პრესო, იგივე პატარა სუვენირები, რომელიც გარკვეულწილად სამსახურიდან სამსახურში გადასვლაზე ვერ პოვდებდა ხოლმე თავის ადგილს და ინაცვლებდა სახლში. ამ შემთხვევაში როგორ გადანაწილდება ის ძველი სამსახურის ესე ვთქვათ ატრიბუტიკა, რომელიც მოწყობილი ხო იმ კაბინეტზე, ნახოთ, მაგაზე არ მიფიქრია, ჯერ ვერ მოგეთქვა. ირაკლი ტაბაღუა ქალაქის მერად მოსახლეობამ 21 ოქტომბერს აირჩია. მან მოსახლეობის უმრავლესობის ნდობის მოპოვება პირველივე ტურში მოახერხა და ამომრჩეულთა ხმების 53.5% მიიღო.